არ ვიცი. გაფასებთ, გაფასებთ. ძალიან მაგრად მიყვარხართ. აი ესე უკვე ეს წელიც გადის, ეს წელიც გადის. მე გამიცანით. მოდი ცოტა ისე. წელეთ. თქვენი ნიკოლოზი, ნიკოლოზ 31, ნიკა ქუფარაშვილი. როგორც გენებოთ, გაიცანით 2018 წელს. Ну თავიდან რაღაც რაღაცეები, ნენელა 5-6 კაცი მიყურებდა პირველი რეიდი. Ну, короче, მაგარი იყო ძველი ხალხი. 500 ლაიქსეც ავედით, დიდი მადლობა. მაგარი მომენტია არის, მაგარი მომენტია და ჩემი გზა, ასე ვთქვათ, პირველ როდის იყო თებერვალში, ხო, თებერვალში დაიწყო. 2 თებერვალს ერთი წელი შეგვისრულდება. და ნენელა დავიწყე, მეთქი, აბა, ფიჭებს მოეწონებათ, არ მოეწონებათ და ნენელა 5 კაცი, 10 კაცი, 15 კაცი და პაკებს ხსნით რაღაც ექთემები, ნუ ონიან 4-თან ერთად დავიწყე, სხვათა შორის პირველი სტრიმი იყო, მე და უნო თამაშობდით, მეთქი, ჩავ გავსტრიმავ მეთქი, ჩემი რამიდის მეთქი და რავი, 5 კაცი რო შემოვიდა, გამიხარდა, ვა, მეთქი 5 კაცი და მოვიყოდი და მე არ ვიცოდი და სტრიმი დასეივდა ავტომატურად YouTube-ზე რა და შევედი და კომენტარები ვა, ნიკოლოზ, იმ დროს ნიკა მეწერა, ნიკოლოზ 31 არ ეწერა. კარგიაო, ესე მომწონს, გააგრძელეო და სტიმული მომცა იმ ადამიანმა, არ ვიცი, ის ვინ იყო, ის ოქროს ადამიანი. დღეს თქვენ გამიცანით, როგორც ნიკა, ნიკოლოზ 31, თქვენი ძმა და მეგობარი. ძალიან მიყვარხართ, გაფასებთ, აი აქამდე რომ მოვიდი, თქვენი დამსახურება, დიდი სტიმული ხართ. კი, 100%-დან 100%-დან 2% გნიდა არის, მაგრამ არა უშავს, ღმერთმას უკარგათ ატაროს და ჯამთელად და კარგად იყვნენ ეგენიც, რა თქმა უნდა. Ну, რა ვიცი, მაგრამ გამიხარდა, რომ ესე ერთობლივად წინ და წინ მივიწევთ, ну, ამ წარმატებაში დიდი წვლილი შეიტანა ომარმაც, ლევანმაც, დიდი მადლობა ორივეს, მასვენა ცვალე, ძალიან მიყვარს და ვაფასებ ორივეს და სანამ ჩვენ ცოცხლები ვართ, სულ ერთად ვიქნებით, მე ლევანი და მასვენა ცვალე, დიდი კაცი ომარი. და მადლობა თქვენ, რომ ამ თელ წელიწადში 2018 წლიდან ვინც დაადონატა, ვინც დაალაიქა, ვინც გამოიწერა, სტრაიკებზე მახსოვს, ეგრევე Twitch-ზე გადმოხვედით და ну, მოკლედ, მადლობა დავით კიკვაძე, მადლობა, გაიხარე. ну, ყველაფერი მახსოვს ის განვლილი გზა, როგორ ავიდგით YouTube-ზე პირველი ფეხი და ასე შემდეგ და თქვენი წყალობით წინ მივიწევთ და კიდე ის დასაწყისი არის რა. და უკვე ერთი წელიც არ გასულა და 13000 გამომწერი ყავს. როცა წლიდან წლამდე რთული არის და ხალხი 1000-ამდეც ვერ არის. რთული არის მართლა, ძალიან რთული არის. მაგრამ ეს საქმე მიყვარს, ფეხბურთი მიყვარს და ეს FIFA სერვერები და რაღაცები, ნიჩიო, ეს ფეხბურთის სიყვარული მაკეთებინებს, რომ FIFA-ს თამაშობ. მაქსიმალურად მინდა რომ თქვენს დაგეხმაროთ, კომუნიტიც მოიხო და აგერ წამოვიდა სტრიმერები, ბევრი არის, ნათელი მაგალითი კუკურმინი და არიან კიდე ისეთი, ჯერ არ ჩანან, მაგრამ მინდა რომ აი ეს Fortnite-ები როა, მინდა რომ ეს FIFA წამოვიდეს რა და ძალიან გამიხარდა რომ ეს ნიკოლოზ 31-მა მოახერხა და საფუძველი ჩაუყარა ამას ყველაფერს და ну, რავი, ძალიან მიხარია თქვენ რომ გაგიცანით, მოდი გავსპამოთ. ეხა მახსენდება ის პერიოდი, საიდან დავიწყე და ну, ჯერ რაღაც ეტაპამდე მოვედით რა და 1000 სიახლე იქნება, 1000 სიახლე იქნება იანვარში შევეცდები, ну, თებერვალში ერთი წელი რო შეგვისრულდება, უკვე ელგატოს თემა, ლეპტოპი, ну, ყველაფერი ხარიცხი განვითარდება იანვარში დაახლოებით, უკვე სკამიც მექნება, საკაიფო სპორტული რა, გეიმერული, ამე მასაჟორები და თემები, 9 საათი სტრიმები და თემები როა, ცოტა წელი უნდა გავშალოთ, თორე ესე რთული არის, როგორია. მაგრამ ისეც კაია, პაკო ოპენინგზე ეს უფრო მირჩევნია რა. მოკლედ
კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას, დიდი მადლობა. არაფერი ისეთი არ ფიქრობ, სანამ ცოცხალი ვარ, მე YouTube-ზე სოვიქნებსო, რომ 100 ცოლი მოვიყვანო და რავი, მილიონი ბავშვი მყავდეს და სამსახური და არა. ეს YouTube არხი დაარსდა 1 წლის წინ და იქნება ბოლომდე. იქნება ბოლომდე, სანამ თქვენ იქნებით ჩემთან. და სანამ აქტიურად ვიქნები და რავი, შევაბედეთ ერთმანეთს რა. მოკლედ, კიდევ ერთხელ მადლობა გამოწერისთვის, დალაიქებისთვის, დონაციებისთვის და თქვენს წარმატებები. იცხოვრეთ, ჯანსაღი ცხოვრების წესით იცხოვრეთ, ივარჯიშეთ, ივარჯიშეთ. სიბერეში დაგვიფასდება. ეხლა ხო ახალგაზრდები ვართ, კიდია, ნაისა, ღვინო დავლიოთ, ჭამა, რამე ის, ვივარჯიშოთ მაინც. გავიდეთ გარეთ, ვითამაშოთ ფეხბურთი, კალათბურთი, სპორტი დავკავდეთ. დაგიფასდება თქვენს და მეც მაქსიმალურად ვცდილობ, რომ გავაპიარო ეს ვარჯიში, რომ ჩემი სტორებით, ინსტაგრამის, ფეისბუქით სულ უნდა მოგიწოდო სპორტული, სპორტი, სპორტი, ვარჯიში, ვარჯიში რა. ჯიგრები ხართ მოკლედ და დიდი მადლობა ყველაფრისთვის და კიდევ ერთხელ გილოცავთ, გილოცავთ დამდე შობა ახალ წელს. ყველაფერი აბსოლუტურად რაც ჩვენ გვაქვს ჩაფიქრებული თქვენს და მეც, ის ასრულდეს 2019-ში. და მოვინდომოთ, უნდა მოვინდომოთ, დამიჯერეთ ყველაფერს გავაკეთებ თუ მოვინდომით და რაც გვაინტერესებს მაქსიმალურად ყველაფერი გამოგვივა ჩვენ რაც ჩაფიქრებული გვაქვს და რაც თავარია ერთმანეთი გვიყვარდეს, ქართველები ვართ, ისტორიას გადახედეთ, უნდა გავერთიანდეთ, გვერდში უნდა დაუდგეთ, პატივი უცეთ უფროსებს, ძმაკაცებს, დედას, მამას, შობლებს, აბსოლუტურად ყველა. კიდევ ერთხელ გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს, მრავალს დაესწარეთ თქვენს ოჯახთან ერთად. და მოკლედ 10 იანვრამდე დაგემშვიდობებით და 10-11 რიცხვში უკვე შემოგიერთებით ახალი ენერგიით და ასე შემდეგ. მოკლედ, კარგად იყავით და ცოტა რაღაცა გულზე რაღაც ისე მომხდა. მომენატრებით, ჯიგრები ხართ. აბა, კარგად, ხოცნით, გეხვევით.